რადიო კომერსანტის პირდაპირ ეთერში გადაცემა პროფესიონალები. მე ამ გადაცემის წამყვანი ნუგზარ ბერიძე გახლავართ, სემიკის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი გადაცემა მუდმივად, ასე ვთქვათ, თვალყურსადენებს ენერგეტიკაში მიმდინარე მოვლენებს და აშუქებს პრობლემატურ და აქტუალურ საკითხებს. განვლილი პერიოდის განმავლობაში იყო რამდენიმე აქტუალური საკითხი, რომელთაგან პირველ რიგში ყურადღება გვინდა გავამხილოთ ისეთ საკითხზე, როგორიც არის მომსახურების ხარისხი და კერძოდ მიწოდების უწყვეტობა. ამასთან დაკავშირებით იყო სხვადასხვა ტიპის მსჯელობები პრესაში, იყო სხვადასხვა ტიპის განცხადებები, თუმცა დეტალური ანალიზი აღნიშნული პრობლემისა პრინციპში არსად გადაცემაში ამის საშუალება და ფორმატი არ იყო. ამდენად მივიჩნიეთ, რომ ჩვენი გადაცემის ფორმატი აბსოლუტურად საკმარისია იმისათვის, რომ აუმოწურავთ, უპასუხოთ ყველა კითხვას. აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეს მოვიწვიეთ ამ დარგის სპეციალისტები და ის გახლავთ პირველ რიგში ბატონი გიორგი ფანგანი, სემეკის კომისიის წევრი, რომელიც გახლავთ აღნიშნული საკითხის კურატორი და ამავე დროს მისი მეთოდოლოგიური საფუძვლების შექმნის ერთ-ერთი თანაავტორი და ასევე კომპანიების წარმომადგენლები, კერძოდ კომპანია ენერგოპრო ჯორჯიას რეგულირების დეპარტამენტის მენეჯერი ბატონი ილია მათიაშვილი და კომპანია თელასის ქსელის განვითარების საწარმოო ტექნიკური დაგეგმარების და ანალიზის სამსახურის უფროსი ბატონი თემურ გამრეკელაშვილი. პირველ რიგში მე მინდა მოგესალმოთ ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის და მინდა დავიწყო საკითხი, ასე ვთქვათ, უფრო საფუძვლებიდან, იმდენად რამდენადაც ვიდრე ჩვენ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, განცხადებებზე თუ საკითხზე დავიწყეთ მსჯელობას, უმჯობესია ჩვენს რადიომსმენელს გავაცნოთ ამ საკითხის, ასე ვთქვათ, საფუძვლები და წანამდღები. ბატონ გიორგი, მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. თუ შეიძლება ორივე სიტყვით აგვიხსნათ, ჩვენს რა მაჩვენებლებზეა საუბარი, რა კომპეტენცია გააჩნია კომისიას ამ კუთხე და რა შოლებით მოიპოვებს და აფასებს ამ მაჩვენებლებს. გამარჯობათ, პირველ რიგში მივესალმები თქვენს მსმენელს. დიახ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თვითონ თემა ძალიან საინტერესო არის. ეს არის მიწოდების საიმედოობა, რომელიც განსაზღვრავს თუ როგორი არის მომხმარებლისთვის ელექტროენერგიის მიტანის, ასე ვთქვათ, ხარისხი. პირობში ორიოდის სიტყვით თქვენ ნებართვით გამარტავ, რაზე არის საუბარი. თავსოფლიოში თქვენ მოგეხსენებათ, რომ მიწოდების საიმედოობის შესწავლის და მონიტორინგის ერთ-ერთი პრინციპები არსებობს. ძირითადად ეს არის ორი მიმართულებით დასული, ასე ვთქვათ, მონიტორინგი. ერთ-ერთი არის საიდი, რომელიც განსაზღვრავს თუ, ასე ვთქვათ, რა იყო წლის განმავლობაში ერთ მომხმარებელზე დასული წყვეტების ხანგრძლივობა. მანუ ვაუბრობთ პირობითად, ერთი გამონაწევრი კომპანიის ერთი მომხმარებელი წლის განმავლობაში საშუალოდ რამ ხანი იყო გათიშული. ხოლო მეორეს არის საიფი კატეგორია, რომელიც უკვე განსაზღვრავს ამ გათიშების სიხშირეს. ჩვენ ისე როგორც დაანჩენ მთელი მსოფლიოც ამ ზუსტად ამ კრიტერიუმებით ვსარგებლობთ და 2009 წელს დავადგინეთ სპეციალური წესები გამონაწილი კომპანიებისთვის, სადაც რომელიც მოიცავს ინსტრუქციას, თუ როგორ უნდა მოხდეს აღნიშნული კრიტერიუმების მონიტორინგი, ამ კრიტერიუმების შემდეგ სპეციალურ ფერმებში შეყვანა და უკვე საბოლოო, ასე ვთქვათ, მაჩვენებლების გამოყვანა. შესაბამისად, ჩვენ უკვე გვაქვს ბოლო 5 წლის სრული, ასე ვთქვათ, ანალიზი, თუ როგორ მიმდინარეობს სხვადასხვა გამონაწილ კომპანიებში მიწოდების საიმედოობის მიმართულებით სამუშაოები. პირველში აქ თავში უნდა თქვა, რომ ჩვენ და საბედნიეროთ თითქმის ყველა კომპანიას ყოველწლიურად აქვს გაუმჯობესება, არის ხანდახან ჩავარდნები, მაგალითად ესეთი 2003 წელს, თუმცა ეს იყო განპირობებული მხოლოდ, ასე ვთქვათ, ბუნებრივი მოვლენებით, იყო ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, ბუნებრივი ზამთარში კატაკლიზმები და ამან გამოიწვია ცოტათი გაუარესი ისიც ერთ კომპანიაში. ძირითადად კი გვაქვს საკმაოდ კარგი სურათი, ყოველ წელს მიმდინარეობს პროგრესი. და ბატონ გიორგი, ვიდრე ჩვენ მონაცემებზე ვისაუბრებდით, უკაცრავად რომ შეგაცხვეტინეთ, მოდით ავხსნათ და შევაფასოთ მონაცემთა მიღების ის სისტემა, რომელიც დღესდღეობით არსებობს და რა იგეგმება მონაცემების უთხოვარობის და მიღების, ვთქვათ, პროცესის გასამარტივებლად, ან უფრო, ასე ვთქვათ, სრულყოფისათვის. დიახ, როგორც მე აღნიშნე, არსებობს სპეციალური წესი ამ კრიტერიუმების შეგროვების და შემდეგ კომისიაში მიწოდებისა. ჩვენ ამ ინფორმაციებს გამონაცემებ კომპანიებიდან ვიღებთ ყოველ კვარტლის დასრულების შემდეგ და ასევე წელიწადში ერთხელ, უკვე წლიურ ანგარიშის სახით, ასევე მოდის ეს ინფორმაცია.
თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ არ ვფიქრობთ ამზე ეს გაჩერებას იგებება მომავალში რომ ეს ყოფილი მოხდეს ყო ელექტრონულად რაც იქნება ბოლოთ უფრო ეფექტიანი თავის რადგანაც შეძლოთ უკვე არა კვარტლოთ არამედ უფრო ასე ვთქვათ მოკლე პერიოდში მაგალითად კვირის რეჟიმში ყოველკვირეულ რეჟიმში მივიღოთ ინფორმაცია ამასთან ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ თუ ეს თელეს წლები ვიყავით დაკვირვების რეჟიმში ასე ვთქვათ ჩვენ უბრალოდ მონიტორინგის ვახორციელებდი და ვიღებდით ინფორმაციას და დავუშვათ თუ არ იყო გაუმჯობესება ან პირიქით რომ გაუარესება არანაირ ზომებს არ მიმართავდით უკვე წელს ვაპირებთ რომ ეს პრაქტიკა შევცვალოთ ვაპირებთ უკვე დავნერგოთ კომპანიებისთვის სამიზნე მაჩვენებლები თუ რა უნდა იყოს ყველა კრიტერიუმის მიხედვით წლების განმავლობაში და რა თქმა უნდა თუ კომპანიები ვერ შეასრულებენ ამ სამიზნე მაჩვენებლს ვერ მივლენ იქამდე გამოყენებული იქნება სანქციები კერძოდ საუბარი არის უკვე ასე ვთქვათ სატარიფო მეთოდოლოგიიდან გამომდინარე არსებულ სანქციებზე კერძოდ კი შემოცირდებათ კომპანიის მოთხოვნის შემოსავლი რაც აისახება ტარიფზე მისი შემცირების ეს ამაო ზათო გიორგი მაგრამ მოდით თუ შეიძლება კიდევ ცოტა ახლოს მივიდეთ დეტალებთან კერძოდ საუბარი იმაზე რა თქმა უნდა წყვეტა არის სხვადასხვა ტიპის აიქიდან გამომდინარე რა წყვეტებზეა საუბარი ეს არის დაუშვათ ავარიული მოვლენის შედეგად ან ფორსმაჟორის შედეგად გამოწვეული წყვეტა ეს არის რაღაც კონკრეტული სამუშაოების შეცვლებით გამოწვეული წყვეტა თუ რა წყვეტებზეა საუბარი როცა ჩვენ განსაზღვრავთ დაუშვათ იგივე საიდის შემთხვევაში თვითონ წყვეტები არის ორი სახის ასე ვთქვათ ეს არის გეგმიური და არაგეგმიური არსებობს კიდე ასე ვთქვათ წყვეტის მიზეზები როგორც ეს შიდა და გარე მიზეზი ხომ რაც არის დაუშვათ თვითონ გამონაწილებელი კომპანიის ბრალობებით გამოწვეული წყვეტა და დაუშვათ სხვა გარე ფაქტორები თუნდაც ფორსმაჟორი ჩვენ რა თქმა უნდა ინფორმაციას ვიღებთ სრულად, გვაქვს როგორც გეგმიური ასე არაგეგმიური წყვეტების სტატისტიკა, გვაქვს საერთო სტატისტიკა, ასევე ჩვენ უფრო ხმა ჩავდივართ და ვითხოვთ იმ კომპანიების და რომელიც ოპერირებენ არამარტო ქალაქებში, რომ ცალცაკე მოგვაწოდენ ქალაქებს ეს სოფლებში თუ დაბებში არსებული მდგომარეობა, შესაბამისად ჩვენ ინფორმაცია არის საკმაოდ ვრცელი და საკმაოდ ასე ვთქვათ ამომწურავი. რაც ეხება თვითონ ასე ვთქვათ რა არის მნიშვნელოვანი რომელი წვეტები ყველა მნიშვნელოვანია თუმცა ძირითადად არის რა თქმა უნდა არაგეგმიური ეგრეთ ავარიული წვეტები ეს პირდაპირ მიუთითებს ასე ვთქვათ კომპანიის მზადყოფნაზე რომ მოემსახუროს თავის მომხმარებელს და გაუწიოს მაღალი სტანდარტების მომსახურების ხარისხი ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად ამიტომ ვაპირებთ რომ უკვე ეს გახდეს სავალდებულო ეს ყველაფერი და იყოს უკვე ის მაჩვენებლები რომელიც შესაბამება კომპანიის შესაძლებლობებს და ყოველ წელს ყველა კომპანია ვალდებული იქნება რომ გაუმჯობესდეს მომსახურების ხარისხი რამდენად ითვალისწინებს სემეკი ამ შემთხვევაში გამოცდილებას კერძოდ იგივე მოწნავე პრაქტიკა რაც არის დაუშვათ ევროპაში ან შეერთებულ შტატებში დანერგილი რამდენად არის ეს საკითხი ასე ვთქვათ სადამდია მისული ან განვითარებულ ქვეყნებში და ჩვენ სადა ვართ ამ შემთხვევაში როგორც თავში აღვნიშნე ის კრიტერიუმები რითიც ჩვენ ვამოწმებთ კომპანიებს და რა ინფორმაციასაც ვითხოვთ არის საერთაშორისო სტანდარტებით აღიარებული ყველა ქვეყანა სარგოს და ხელმძღვანელოს იგივე კრიტერიუმებით ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ფართოდ ვიყენებთ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებას მეტიც ჩვენ ყავს მოგეხსენებათ ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები რომლებიც სხვადასხვა საკითხებში გვეხმარებიან იგივე აი აღნიშნული წესი რომელიც მე რამოდენჯერ ვახსენე 2009 წელს იქნათ მიღებული, ისიც კი შექმნილი არის პარტნიორი ორგანიზაციების დაფინანსება და ევროპელი ექსპერტების მონაწილეობით. რატომ გიორგი ბოდიშს გიხდით უნდა შეგაცხვეტინოთ და უნდა გავიდეთ რეკლამაზე უკაცრავად, მაგრამ სამწუხაროდ ესე საჭიროა. ბრუნდებით კომერცანტის პირდაპირ ეთერში გადაცემით პროფესიონალები ჩვენი სტუმრები არიან ბატონი გიორგი ფანგანი სემეკის კომისიის წევრი და კომპანია ენერგოპროს და თელასის წარმომადგენლები წინა ბლოკში ჩვენ ვისაუბრეთ ელექტრონიკის მიწოდების უწყვეტობის ასე ვთქვათ მაჩვენებლის შესახებ და შევჩერდით საკითხზე რომელიც დაკავშირებული არის მის ასე ვთქვათ ელექტრონიკის უწყვეტობის მაჩვენებლების კონტროლზე ასე ვთქვათ მოწინა ვე ქვეყნებში. აი ბატონო გიორგი თუ შეიძლება აი ამის შესახებ დავაზუსტოთ ინფორმაცია და შევადაროთ ჩვენთან არსებული სისტემა იმ მოწინავე პრაქტიკასთან. დიახ. როგორც ჩვენ წინა ბლოკში თქვით უკვე რომ ამ ყოველდღიურ შექმნაში ჩვენ თავის დროზე დაგვეხმარა ევროკავშირი და მათ მიერ მომავლენილი
ექსპერტი, რომელიც ხო ძალიან გამოსთინავს ამ საკითხს, ჩვენ სულ თანამშრომლობთ სხვადასხვა ორგანიზაციებთან, მაგალითად 2015 წელს ზაფხულში სემეგიდან ამერიკაში ნარგვის დახმარებით მიბრუნებულ იქნენ თანამშრომლები, რომლებიც მუშაობდნენ კონკრეტულად მიწოდების საიმედოების საკითხებზე, რომლებმაც ჩამოიტანეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაცია. უკვე, ასე ვთქვათ, ამერიკაში ეს ყველაფერი მოქმედებს ძალიან დიდი ხანია და სტანდარტებიც არის ძალიან მაღალი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალზე მნიშვნელოვანია, რომ გავიზიაროთ ყველა ის გამოცდილება, რაც უკვე აპრობირებულია და რაც, ასე ვთქვათ, ეფექტური არის. ამიტომ ჩვენ ნებისმიერ, ასე ვთქვათ, ჩვენ გადაწყვეტილებას ყოველ ჩვენ აბიჯში ვითვალისწინებთ, როგორც საქართველოს არსებულ რეალობას და, ასე ვთქვათ, ჩვენს შესაძლებლობებს, ასევე საერთაშორისო საბჭო გამოცდილებას და პრაქტიკას. და მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების კუთხით კიდევ რა მაჩვენებლებზე შეიძლება ვისაუბროთ და რა საკითხებს არეგულირებს და კონტროლს უწევს მარეგულირებელი კომისია ამ შემთხვევაში? დიახ, აღნიშნული სგარდა, რაც ჩვენ ასე ვარეგულირებთ კომერციული მომსახურების ხარისხს, რაც ასე ძალიან მნიშვნელოვანი მხარე არის. მოგესალმებით, კომერციულ მომსახურებას შეიცავს ყველა იმ მომსახურებას, რაც არ არის ტექნიკური ხასიათის. მაგალითის რო ავიღოთ, ეს არის აბონენტთა დარეგისტრება, ასევე არის call center-ის მუშაობა, წერილებზე პასუხი და ასე შემდეგ. სულ გამწოთვისთვის 8 სტანდარტი და თავისი კრიტერიუმებით, რაც არის საავადმყოფო კომპანიებისთვის, ყოველი მათი დარგვისთვის არის გამოყენებული ძალიან საინტერესო მიდგომა, არის გარანტირებული სტანდარტები, რომელიც, ასე ვთქვათ, არეგულირებს ურთიერთობას ერთ კონკრეტულ მომხმარებელსა და კომპანიას შორის. ყოველი ასეთი სტანდარტის დარღვევისთვის კომპანიას ეკისრება გარკვეული კომპენსაციის გადახდის ვალდებულება მომხმარებლისთვის. მომხმარებლები ამას საკმაოდ ხშირად იყენებენ და სარგებლობენ. ჩვენ წელს ასე ვნერგავთ ამ ყველა სტანდარტის მონიტორინგის ელექტრონულ პროგრამას, რაც იქნება პირველი, ასე ვთქვათ, ასეთი ტიპის პროგრამა თავსოფლიოში. ანალოგი ამტუთისთვის არ ყავს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ პროგრამის დანერგვით ძალიან მაღალ სტანდარტზე ავიყვანთ გამრავლებელ კომპანიების მომსახურების ხარისხს, რაც, რა თქმა უნდა, დადებითად აისახება ზოგადად დარგზე და ენერგეტიკაზე. ზოგადად რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია მომსახურების ხარისხი, გამანაწილებელი კომპანიების მიერ გაწეული მომსახურების ხარისხი. თავისთავში მოიცავს ერთის მხრივ დაუშვათ კომერციული მომსახურების ხარისხს, მეორე მხრივ მიწოდების უცხოელებს და მესამე არის თავად ელექტრონიკის ხარისხი, რომელიც საკმაოდ რთული თემაა, თუმცა ამ კუთხითაც კომისიას რამდენადაც მე ვიცი დაწყებული აქვს საქმიანობა. ამაზეც თქვარი იტყოდით ორიოდეს. რა თქმა უნდა, თვითონ ელექტრონიკის ხარისხი აქამდე, ასე ვთქვათ, არეგულირდებოდა ჩვენს მიერ, იყო საქართველოში აღიარებული სტანდარტები, ჯერ კიდევ ძველი საბჭოთა კავშირის დროს დადგენილი სტანდარტები, რომელიც მე მთავრობის მიერ იქნა აღიარებული და საავადმყოფოდ. ჩვენი წესები იძახდნენ, რომ ეს სტანდარტები არის, რა თქმა უნდა, საავადმყოფო კომპანიებისთვის და მათი დარღვევის შემთხვევაში იყო გარკვეული რეაგირებები. მაგრამ მას შემდეგ, რაც ელექტრონიკის და ბუნებრივი გაზის შესახებ გამშევდა გარკვეული ცვლილებები და კომისიის, ასე ვთქვათ, ფუნქციები გაიზარდა, მათ შორის ქსელის წესების დამტკიცების უფლებამოსილება და ვალდებულება აქვს კომისიას, აქ არის საუბარი განაწილების გამრავლებელი ქსელის წესებზე, იქ უკვე მოცული იქნება თვითონ ეს ძაბვის ხარისხის ელემენტებიც, რა თქმა უნდა, ის მთლიანად დაფარავს ამ საკითხს და ეს თემაც სრულ რეგულებაში მოექცევა კომისიის მხრიდან და, რა თქმა უნდა, იმაზე, როგორც სხვა სტანდარტებზეც, დარღვევის შემთხვევაში იქნება გარკვეული რეაგირებები, როგორც შეგვიყოს ჯარიმის ან კომპენსაციის სახით. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, თქვენის ნებართვით ეხლა გადავალ ჩვენს რეგულირებად კომპანიებზე და თქვენ დაგიბრუნებით მესამე ბლოკში, ასე ვთქვათ, ამ საკითხის ძირითადად შემაჯამებელი, ასე ვთქვათ, ნორმების გამოსათქმელად. რაც შეეხება ჩვენს სტუმრებს, ჩვენი სტუმრები არიან კომპანია ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენელი ბატონ ილია მათიაშვილი, რომელიც გახლავთ რეგულირების დეპარტამენტის მენეჯერი, და კომპანია თელასის წარმომადგენელი ბატონ თემურ გამბრიკელაშვილი, რომელიც არის თელასის ქსელის განვითარების საწარმოო ტექნიკური დაგეგმარებისა და ანალიზის სამსახურის უფროსი. მოდით დავიწყოთ ენერგოპრო ჯორჯიიდან. პირველ რიგში, ბატონო ილია, გამარჯობათ. მოგესალმებით, მიესალმები რადიოს მენელებს. დიდი მადლობა მოგზანებისათვის და თუ შეიძლება ორიოდე სიტყვა თქვენი კომპანიის სტრატეგიის შესახებ მომსახურების ხარისხის უზრუნველყოფის საკითხებში. მოგესალმებით, ჩვენი კომპანია საქართველოს ტერიტორიის დიდ ტერიტორიაზე ახორციელებს ელექტროენერგიის განაწილებას
შესაბამისად სხვა კომპანიებისგან განსხვავებით ჩვენი სპეციფიკა აბსოლუტურად განსხვავებული არის. რაც შეეხება მომსახურების ხარისხს, იმისათვის რომ მომსახურების ხარისხი იყოს იდეალური, ამისათვის საჭირო არის იდეალურად იყოს ქსელი მოწყობილი, ანუ სრული რეაბილიტაცია განხორციელდეს. სრული რეაბილიტაციისთვის, როგორც მოგეხსენებათ, თქვენთვისაც გვაქვს წარმოდგენილი ეს ინფორმაცია და ასევე ენერგეტიკის სამინისტროსთვის, საჭირო არის დაახლოებით 900 მილიონი ლარის ინვესტიცია. დღევანდელი ტარიფის პირობებში ოპტიმალური ვარიანტი ყველასთან შეთანხმებით გადასწარო ინვესტიცია იყოს არა 1.900 მილიონი ლარი, რადგან ეს დააწყება მოსახლეობას და ტარიფს, არამედ იყოს დაახლოებით 30-40 მილიონის ფარგლებში. ანუ შესაბამისად ჩვენი მომსახურების ხარისხი ერთიანად ვერ გაუმჯობესდება, ეს არის ეტაპობრივი და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ რამოდენიმე წელიწადში მივახცევთ იდეალურ ვარიანტს. თუმცა დღეის მდგომარეობითაც შეგვიძლია დავადასტურო ეს ინფორმაცია, რაც ბატონ გიორგი მას თქვა, მომსახურების ხარისხის კუთხით, თუნდაც წვეტების მხრივ სიტუაცია არის გაუმჯობესებული. აქ მთავარი არის არა ის, რა თქმა უნდა, მომხმარებლისთვის არა აქვს დიდი მნიშვნელობა ეს გეგმიური წვეტა არის თუ არა გეგმიური წვეტა, მთავარი მისთვის არის, რომ მას შეუწყდა ელექტროენერგია, თუმცა გეგმიურ წვეტასაც მინდა აღვნიშნო, რომ აქვს დადებითი. კერძოდ გეგმიური წვეტის გარეშე რეაბილიტაცია ვერ განხორციელდება და ასევე არაგეგმიური წვეტებიდანაც არ არის სრულად ავარია. ავარია აქედან არის მხოლოდ ნაწილი და არც ავარია არ ნიშნავს, რომ მოსახლეობას ყველა შემთხვევაში შეუწყდა ელექტროენერგია. ეს არის გაართულე სიტუაცია, თუ შეიძლება უფრო მარტივად რომ ანუ მარტივად რომ ვთქვათ, წვეტების სტატისტიკა, თუნდაც ავარიების სტატისტიკა, რაც ბოლო პერიოდში გამოქვეყნდა, არ ნიშნავს, რომ იმ რაოდენობით მოსახლეობა შეუწყდა ელექტროენერგიის მიწოდება. იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც გარკვეული ტიპის უბნებს, ქალაქებს აქვს არეზერვო ყვება, რომელიც ავტომატურ რეჟიმში ხორციელდება მისი ჩანაცვლება. მინდა განმარტოთ, რომ ამ შემთხვევაში წვეტა ჩაითვლება სამწუთზე ამ ხანგრძლივადე, რომელიც აღიქმება. წამიერად ხდება სარეზერვო ყვებაზე, ნუ მინიმალურ ვადაში ხდება გადართვა. შესაბამისად მოსახლეობა ამას ფაქტიურად ვერ გზნობს. ჩვენი მიზანი ალბათ ესეც უნდა ყოფილიყო, რომ ქსელი ინდონეზია იყოს განვითარებული, რომ სარეზერვო ყვება ფაქტიურად არა მარტო ქალაქებს, არამედ კონკრეტულ უბნებსაც ქონდეს და ალბათ ამაზე უნდა მუშაობდეთ. თუმცა ჩვენი კომპანია, როდესაც შემოვიდა, ოპერირება დაიწყო, მთავარი მისია იყო ინდივიდუალური გამრისხველიანება. ინდივიდუალური გამრისხველიანება თავისთავში, რა თქმა უნდა, რეაბილიტაციასაც გულისხმობს და არ არის მხოლოდ მრისხველის გამოცვლა. ინდივიდუალური გამრისხველიანების დროს სრული 0.4 ქსელის ან დაბალი ზავის ქსელის რეაბილიტაცია ხორციელდება და ამან ფაქტიურად ჩვენი მთლიანი ქსელის 65% ფაქტიურად განვაახლეთ. ანუ თქვენი კომპანიის ძირითადი სტრატეგია მდგომარეობს იმაში, რომ მოხდეს ქსელების სრული რეაბილიტაცია იმდანად, რამდენადაც ქსელი, რომელიც თქვენ მიიღეთ მემკვიდრეობით, იყო ძალიან სავალო მდგომარეობაში. კი ბატონო. ამ კუთხით რა ნაბიჯები იქნა გადადგმული და რაახლოებით რა ინვესტიციები იქნა განხორციელებული, თუ შეგიძლიათ? დღეის მდგომარეობით შემიძლია უკვე დადასტურებულად თქვა, რომ დაახლოებით 940,000 აბონენტი არის ინდივიდუალური გამრისხველიანებული, ინდივიდუალურად დარჩა ჩინილი არის დაახლოებით 60,000, რომელიც 12-დან 14-მდე პერიოდში სრულად დასრულდება და შეგვიძლია ამით თქვათ, რომ დაბალი ძაბვის ქსელის სრული რეაბილიტაცია ამით დასრულდება. ამის შემდგომ გადავდივართ უკვე მაღალი ძაბვის ქსელის რეაბილიტაციაზე, სადაც ძირითადად ხდება. აქვე მინდა ჩაუთო, რომ ეხლა დღეს კრიტიკული მაინც დაბალი ძაბვის ქსელია, იმდანად რამდენადაც მაღალი ძაბვა შედარებით უკეთეს მდგომარეობაშია? ვერ დაგეთანხმებით მაგ ნაწილში, იმიტომ რომ უკვე რეაბილიტირებულ ნაწილში, 0.4 ნაწილში ფაქტიურად გათიშვები მინიმალურ დონეზე არის დასული. რა თქმა უნდა, სადაც რეაბილიტაცია არ არის განხორციელებული, იქ პრობლემები არის. ეს იყო სწორი ნაბიჯი, ვინა გამრიცხველიანება რო პირველ მიმართულებად იქნა შერჩეული, იქიდან გამომდინარეც, რომ მოიხსენებათ კომუნალურ, ეგრეთ წოდებულ კომუნალურ გამრიცხველიანებულ სექტორში რა სახის პრობლემები იყო გადანაწილებასთან დაკავშირებით, ამას მსხვერპლის მოყვა ერთ-ერთ რეგიონში და ამიტომ ეს პირველი ეტაპი იყო გადასალახი. დიდი მადლობა ბატონო ილია, ეს ტექნიკური პრობლემა. მოდით ახლა ვილაპარაკოთ უშუალოდ ციფრებზე, თქვენი კომპანიის თვალსაზრისით რა, ასე თუ როგორია შედეგები ამ პერიოდში, რაც ხდება მიწოდების უწყვეტობის მაჩვენებლების კონტროლი. როგორი იყო მაჩვენებლები და კი ბატონო, დანარჩენები საუბარი. მოგახსენებთ,
ჩვენ ვაწარმოებთ ყოველ როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა სემეკისთვის ყოველ კვარტლურ ანგარიშებს, სადაც წარმოდგენილი გვაქვს როგორც გეგმიური, ისე არაგეგმიური წყვეტების შესახებ ინფორმაცია. აქვე დავაზუსტებ, რომ არაგეგმიური წყვეტები, როგორც უკვე აღნიშნეთ, თავისთავში მოიცავს ავარიებსაც. Та ეს მაჩვენებლები ყოველწლიურად 2013-დან მოყოლებული, რო ვთქვათ, როდესაც უფრო სრულყოფილი ინფორმაცია იყო, მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული. არ ამგონი ახლა ზუსტი ციფრი რო დავასახელოთ მოსახლეობისთვის, დიდად საინტერესო იყოს, თუმცა რა თქმა უნდა შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. ერთი მარტივი ციფრი დავასახელო, გამორთვების ხანგრძლივობა საათებში, რომელიც 2014 წელს თითქმის არის ჯამურად განახევრებული, ვიდრე იყო მაგალითად 2013 წელს. ანალოგიურად ეს ინფორმაცია, ან გამორთვების რაოდენობა საათებში, წელსაც, ანუ ჯერ შედეგი 15 წლის ინფორმაცია წლიურ ჭრილში ჯერჯერობით არ არის სრულყოფილი და აქედან გამომდინარე 15-ზე ამ გამიჭირდება საუბარი, თუმცა შესაძლოა რომ უკვე მომავალ თვეს იყოს კიდეს უკვე მზად. ანუ გამორთვების ხანგრძლივობა თითქმის განახევრებულია. ანუ დათვლილებები ხო არ არის და უშუალოდ აი მეთოდოლოგიაში დათვლის სისტემაში და ასე შემდეგ რაიმე ცვლილებები ხო არ არის ლაპარაკი. იმიტომ რომ მე ამდენად ვიცი, როგორც წესი შეფასება იმისა თუ რამდენ რა ხნის განმავლობაში იყო გათიშული მომხმარებელი, მაღაზიაბოაზა ეს რა თქმა უნდა გასიბლოთ რო მარტივად ტექნოლოგიური სისტემები იძლევა ამის საშუალებას, რაც შეხება დაბალზაბოზა, ეს უფრო ნაკლებად ზუსტი ციფრია. ხომ არ წარმოგაჩნდა დაზუსტების კუთხე? გეთანხმები, დაბალზაბოზე ძალიან რთული არის ამის გაკეთება, უფრო საშუალო და მაღაზიაბოზე უფრო მარტივად არის. ამასთან დაკავშირებით ალბათ მომავალი წლის ინვესტიციებში უკვე იქნება გათვალისწინებული, თუნდაც პროგრამულ უზრუნველყოფასთან დაკავშირებით, როგორ განხორციელდეს და რანაირად. ალბათ ეს თქვენთან, ანუ სემეკთან ერთობლივი მუშაობით იქნება შესაძლებელი, იმიტომ რომ ნორმატიულმა აქტებმაც შესაბამისად რო ვიმოქმედოთ ჩვენს. დღის დგომარეობით კიდევ ერთი, რაც ჩვენ უკვე მომსახურების ხარისხთან დაკავშირებით თუ შეიძლება დავუბრუნდები იმ თემას, ახალი call center-ის პროგრამა დაუნერგეთ საერთოდ, რომელიც მნიშვნელოვნად გაუმჯობესებს მოსახლე მომხმარებლებთან ურთიერთობას. უკვე შემდეგი თვიდან, აპრილიდან დაახლოებით სრულად ამოქმედდება. თითქმის ნახევარჯერ თუ არა მეტჯერ გააუმჯობესებს პასუხის და ხარისხის შესაბამის პასუხებზე, და ეს არის მნიშვნელოვანი. ასევე ჩვენ უკვე ბევრ სერვის ცენტრში დავნერგებ თუნდაც ჩვენებების აღების ელექტრონული პადე, ეგრეთ წოდებული პადების სისტემა, რაც ამასაც მინიმუმამდე დაყავს შეცდომები ჩვენების აღებისთვის. მოგეხსენებათ, რომ იყო ასეთი ფაქტებიც. მოკლედ, ჩვენ ვმუშაობთ მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაზე და ამას დრო ჭირდება, ეს მინდა რომ. დიდი მადლობა ძალიან დამაიმედებელი ინფორმაციისათვის. მოდით ახლა დაუთროთ მიკროფონი საქციო საზოგადოება თელასის წარმომადგენელს, ბატონო თემურ, მოდით იგივე ასე ვთქვათ სტილში დავახასიათოთ თელასის სტრატეგია მეთოდების უწყვეტობის, უზრუნველყოფისა და მომსახურების ხარისხის თვალსაზრისით. რა აკეთდება და რა იგეგმება? მოგესალმებით ბატონო ნუგზარ, მოგესალმებით ჩვენს სპინერს. როგორც მოგეხსენებათ, საქციო საზოგადოება თელასი ემსახურება დედაქალაქს და საზღვრებს, რომელიც ქალაქ თბილისში შემოდის. კომპანიის ძირითადი სტრატეგია არის ამ ეტაპზე მომხმარებელთა ელექტრომარკების ხარისხის და საიმედოების გაუმჯობესება, კერძოდ ელექტროენერგიის წყვეტების შედეგად დროის შემცირება, ასევე ელექტროენერგიის წყვეტების რაოდენობის შემცირება საშუალოდ დაყოლილი ერთ მომხმარებელზე. რისაც კომპანია ყოველწლიურად ახორციელებს მიმდინარე კაპიტალურ და გეგმიურ სარემონტო სამუშაოებს, ასევე არსებული მოძველებული ელექტრომოწყობილობების სრულ რეაბილიტაციას ახალი დანადგარებით, ახალი მოწყობილობებით, რომელთა საექსპლუატაციო პერიოდი და ტექნიკური მახასიათებლები იძლევა იმის საშუალებას, რომ მომხმარებელს მიეწოდოს უფრო ხარისხიანი და უწყვეტი ელექტრომომარაგება, იმისათვის რომ ასევე მაქსიმალურად შევამციროთ წვეტები მომხმარებელთან და ელექტრომომარაგების უწყვეტობის პერიოდი. კომპანია ახორციელებს ბოლო პერიოდში 2014-15 წლებში ელექტრომომარაგებას, სარეზერვო ელექტრომომარაგებისთვის სარეზერვო ქსელის მშენებლობას, რითაც ძირითადად გეგმიური რემონტების დროს შევძლებთ მომხმარებლისათვის
აი სწორედ აქ მინდა გთხოვოთ დამატებითი განმარტება, რა თქმა უნდა ჩვენს მოხმარებას და ეჩვენება, შეიძლება ეს სუბიექტური შეგნება, რომ ძალიან გაიზარდა ეგრეთ წოდებული გეგმიური გამორთვების ხანგრძლივობები, აი ბოლო პერიოდში მუდმივად იყო და მეც ბოლო პერიოდში ნახე პრესისთან ამ მონაცემები, თქვენ აცხადებთ ხოლმე გეგმიური გამორთვები რომელ რაიონებს ეხება, ხომ არ არის გაზდილის ნაკლებთან შედარებით გეგმიური გამორთვები და რითა შეიძლება იყოს ეს გამორთვება? გეგმიური გამორთვების რაოდენობა შეიძლება თქვა, რომ წინასწრებთან შედარებით გაიზარდა, გაზრდა, გამოწვეულია იმით, რომ გაიზარდა კომპანიის აქტივები და გვემატა ქსელი, ელექტრომეურნეობა, თითქმის ყოველწლიურად კომპანიის ელექტრომეურნეობა დაახლოებით იზრდება ქსელი 250 კილომეტრით დაახლოებით, მატულობს სატრანსპორტო ჯიხურების რაოდენობა, ანუ მომხმარებელთა რაოდენობა ყოველწლიურად მატულობს დაახლოებით 15000 მომხმარებლამდე და გამდიარე აქედან სარემონტო და სარეგულატორო სამუშაოები კიდე ვიწყრობ უფრო 14-15 წლებში მასიურად და კაპიტალური რემონტის სამუშაოებში. ადრე თუ კომპანია გადართული იყო ზედმეტად ავარიულ ადგილის სამუშაოებზე, დღეს მასიურად კაპიტალურ რემონტებს ატარებს, რომ მოხმარებელი ზამთარს შეხვდეს ელექტროენერგიით. ალბათ საყურადღებოა და ანგარიშია ჩასაგდები ისიც, რომ ძალიან დიდი მშენებლობები მიმდინარეობს ქალაქში, განსაკუთრებით ცენტრალურ ნაწილში, სადაც სიმგლავრეების ნაკლებობა არსებობს და შესაბამისად კომპანიას უწევს რაღაც ექსტრაორდინალური ზომების მიღება. ამ კუთხით რა ხდება? დაგეთახმებით, ბატონო, უგზარ ამ კუთხით კომპანიას უწევს დამატებითი ქსელის მშენებლობა, სარეზერვო ქსელის შემოტანა, დამატებითი სიმძლავრეების შემოტანა მოხმარებლებისათვის, რისაც მიმდინარეობს. ძალიან დიდი მადლობა. მოდით ახლა იქნებ ისიც აუხსნათ და განუმარტოთ ჩვენს რადიო მსმენელს, თუ იმასთან დაკავშირებით კარგით, მოდით ახლა შევიცნოთ რეკლამაზე, როგორც მასნობეს რეკლამის დროა და შემდგომ გავაგრძელოთ. პროფესიონალები კომერსანტზე სემეკთან ერთად თქვენ აკეთებთ საქმე და თქვენი რეკლამა ანდეთ პროფესიონალებს. რეკლამა რადიო კომერსანტზე. რადიო კომერსანტის სარეკლამო სამსახური 2-505-95.5. გრიფონი, სტამბა, გამომშემლობა, ყველანაირი პოლიგრაფიული მომსახურება. მისამართი წერეთლის 72. ტელეფონი 2-55-360. ჩვენ არ ვარჩუამავლები. სოფლის წამყვანი ბიზნეს გამოცდილი სორბსის თებერვლის ნომერში. ფოკუსი: აგროკულტურა, როგორ აქცია თეთრმა ქუდმა საქართველოს სოკოს ექსპორტიორად. ექსკლუზივი: ბასიანი კლაბერი ტურისტების მაგნიტი. რეიტინგები: 2015 წლის მთავარი მოგებულები ჰოლივუდში. ყველაზე კარგი და ყველაზე ცუდი ქვეყნები ბიზნესისთვის. 50 ყველაზე პერსპექტიული კომპანია ფინანსურ ტექნოლოგიებში. აგროცო ფორბსის სეზონური დამატება. ჟურნალი Forbes Women-ი წარმატებული ქალების გზამკვლევი. ოდეტა ოდილიეს საქმე. ინტერვიუ ნინო ანანიაშვილთან. პროფილი: მელინდა გეიცი, ქალთა უფლებების ყველაზე ძლიერი დამცველი. მოგზაურობა: ესაურა, მაროკოს საუცხოო ზღვისპირა ქალაქი. გამოიწერეთ ქართული Forbes-ი. იყავით წარმატებული. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო და თბილისის მერია წარმოგიდგენთ ქოლკა თბილისი ფოტო 2016. გენერალური პარტნიორი TBC ბანკი, საპრიზო ფონდი 15000 ლარი. სპეციალური ნომინაცია მობილურით გადაღებული ფოტო. ოფიციალური გადამყვანი ავიაკომპანია Atlas Global. სპონსორები: კომპანია Canon და აჭარანეთი. მედია პარტნიორები: რუსთავიორი, ტაბულა, არტარია, რადიო კომერსანტი და ჟურნალი National Geographic. ფოტოების ატვირთვა 20 მარტამდე საიტ kolga@lg. kolga თბილისი ფოტო. თქვენ აკეთებთ საქმე და თქვენი რეკლამა ანდეთ პროფესიონალებს. რეკლამა რადიო კომერსანტზე. რადიო კომერსანტის სარეკლამო სამსახური 2-505-95.5. უძრავი ქონების ბაზარზე არსებული ტენდენციები, განხორციელებული და მიმდინარე პროექტები. გაიგე რა გეგმები აქვთ დეველოპერებს, რა უნდა ვიცოდეთ უძრავი ქონების შერჩევისას. მოისმინე პროფესიონალების რჩევები. დეველოპერის დრო კომერსანტზე. ყოველ ხუთშაბათ 19 საათსა და 10 წუთზე. პროფესიონალები კომერსანტზე სემეკთან ერთად.
ბრუნდებით რადიო კომერსანტის პირდაპირ ეთერში გადაცემით პროფესიონალები და შეგახსენებთ რომ ჩვენი სტუმარია საქციო საზოგადოება თელასის ქსელის განვითარების საწარმო ტექნიკური დაგეგმარების და ანალიზის სამსახურის უფროსი ბატონი თემურ გამრეგალაშვილი. ჩვენ ვისაუბრეთ იმ საკითხებზე რაც დაკავშირებულია მიწოდების უწყვეტობასთან. მოდით ბატონ თემურ ორიოდე სიტყვით, თუ შეიძლება მოსახლეობის ხარისხის უზრუნველყოფის კიდევ რა სისტემები არსებობს კერძოდ იმისათვის რომ მოხმარეულთა მომსახურება გაუმჯობესდეს და მათგან მიღებული ინფორმაცია უფრო სწრაფად მივიდეს ადრესატამდე და შესაბამისად დაგმოყოფილდეს. მომხმარებელთა მომსახურების გაუმჯობესებისათვის კომპანიაში შექმნილია კოლ-ცენტრი, რომელთანაც მომხმარებელს უწყვეტად შეუძლია დაკავშირება. კოლ-ცენტრის საშუალებით 2015 წლის ბოლოსთვის კოლ-ცენტრის საშუალებით ნებისმიერი გეგმიური და კაპიტალური სარემონტო სამუშაოების დროს წყვეტების შესახებ მომხმარებელს ინფორმირება ხდება კოლ-ცენტრის მეშვეობით SMS შეტყობინებებით და მომხმარებელთან ურთიერთობას აადვილებს უკვე კოლ-ცენტრთან ურთიერთობა. დიდი მადლობა. ეხლა თუ შეიძლება მოკლედ იმის შესახებ თუ რა ინფორმაციები არსებობს ბოლო პერიოდში წყვეტებთან დაკავშირებით. ბოლო პერიოდი როცა ლაპარაკობ ბოლო წლებს გულისხმობთ რა თქმა უნდა როგორია შედეგები, როგორი დინამიკა აქვს მან. მოგახსენებთ ბატონო ნუგზარ 2013-14 წლების შედარება რო გავაკეთოთ დინამიკა წყვეტებთან დაკავშირებით, დინამიკა კლებისკენ არის დაახლოებით 13-14-15 წლების შედარებით 25-30% კლება როგორც ხანგრძლივობაში ასევე ერთეულ წვეტებს შორის. დაახლოებით შემიძლია ციფრებით მოგახსენოთ, სულ ჯამური წვეტები რომელშიც შედის გარე მიზეზების შიდა გეგმიური და შიდა არაგეგმიური მიზეზები 2013 წელს დაახლოებით შეადგენდა 3800-მდე წუთს, როცა 2014-ში ეს უკვე განახევრდა 1500 წუთი გახდა, ხოლო 15-ში 974 წუთამდე. დიდი მადლობა ბატონო თემურ, სამწუხაროდ შეზღუდული ვარ დროში და რა ვიცი მე იმეც ვიტოვებ რომ კომპანია თელასი ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ მაქსიმალურად დაიხარჯოს მომხმარებელთა მომსახურების თვალსაზრისით და შეამციროს წყვეტები და გაუმჯობესოს მომსახურების ხარისხი. დიდი მადლობა. ეხლა კი მინდა გადავიდე ისევ ბატონ გიორგისთან, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ბატონი გიორგი გვესაუბრება მიწოდების უწყვეტობის როგორც მეთოდოლოგიურ ასევე ასე ვთქვათ პრაქტიკულ საკითხებზე და ეხლა მინდა რომ ბატონ გიორგი ხოლმე შეაჯამოს აი შედეგები რომელიც არსებობს მეთოდების უწყვეტების თვალსაზრისით ბოლო პერიოდში. ანუ როდესაც ბოლო პერიოდს გულისხმობ პერიოდს იქედან როდესაც ეს სისტემა ამუშავდა, როგორია დინამიკა და რა ასე ვთქვათ ღონისძიებებია მოსალოდნელი კიდევ უფრო მეტად ამაღლების კუთხით, მეთოდების უწყვეტობის კიდევ უფრო ამაღლების კუთხით. დიახ ბატონო, როგორც ჩვენმა დანიშნულ სტუმრებმა აღნიშნეს, კომპანიები ძალიან მოწოდებულები არიან რომ გაუმჯობესონ მომსახურების ხარისხი. რა თქმა უნდა, სამეკი თავის მხრივ ყველაფერს აკეთებს და გააკეთებს რომ მომხმარებელი იყოს სრულად დაცული და ელექტრონიკის მიწოდების შეზღუდვები იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს თავისი ფასი და უნდა გავიაზროთ რომ სემექს ხვალო შეუძლია ძალიან მკაცრი წესები ჩამოყალიბოს, რაც იქნება საავადმყოფო კომპანიებისთვის და რა თქმა უნდა კომპანიების შეთანხმების აღსრულებას. თუმცა ამ შემთხვევაში დაჭირდება ძალიან ბევრი და ძალიან დიდი ინვესტიციები ქსელში, რაც თავის მხრივ ძალიან სერიოზულად დააწება ტარიფს. არსებობს ეგეთი მოარული მოსაზრება ენერგეტიკაში, რომ შესაძლებელია მიღწეულ უქცეს 100%-იანი საიმედოობა, ოღონდ რა ფასად. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის გზა, რასაც ჩვენ ვადგენთ, ძალიან სწორი არის. როგორც საქციო საზოგადოება თელასის წარმომადგენლობა აღნიშნა, ის დინამიკა და გაუმჯობესება ჩვენ გვაჩვენებს და ასე ვთქვათ, სურათს გვაძლევს იმისა, რომ ინვესტიციები ამართლებით სწორედ იხარჯება, ყველაფერი, ყველა გაზრდის მოყვება კონკრეტული შედეგი და აწი უკვე უნდა ვიყოთ ორიენტირებული იმაზე, რომ კომპანიები კიდევ უფრო ასე თქვა წავახალისოთ ამ მიმართულებით განვითარებაში. რაც პეოგში გულისხმობს სამიზნე მაჩვენებლების განსაზღვრას და ამ მაჩვენებლების ძალიან კაც დაცვას. რაც მას შემდეგ რაც იქნება უკვე სამიზნე მაჩვენებელი სავალდებულო კომპანიებისთვის, მას შემდეგ შემოწმების მეთოდით შეიცვლება. ჩვენ იმასაც ვარაუდობთ რომ იქნება შემოწმები ადგილზე, ასე ვთქვათ კომპანიის ქვესადგურებში და ასე შემდეგ, რათა ეს ინფორმაცია მოწოდებული ჩვენთან იყოს კიდევ ერთხელ დაზუსტებული და გადამოწმებული. ამ კუთხით იქნება ასე ვთქვათ ბევრი სიახლე.
მაგრამ ზოგადად რომ თქვა და შევაჯამოთ ძალიან სასიამოვნოა რომ ჩვენ ძირითადი და უმსხვილესი გამრაწვილი კომპანიები კარგად მიდიან, დინამიკა არის ძალიან კარგი, პროგრესი სახეზე არის და მომხმარებელი უფრო დაცულია ვიდრე იყო რაოდენმე წლის წინ. მე მითხოვთ ჩვენ სამწუხაროდ არ ყავდა სტუმარი კახეთიდან, რა მდგომარეობაა კახეთში ამ კუთხით? ჩვენ რა თქმა უნდა კახეთიდან ვიღებთ სრულ ინფორმაციას და მასზე ვრცელდება ყველა ჩვენი წესი. კახეთშიც არის გაუმჯობესება, მოგესალმებით, რამოდენიმე წლის წინ იყო ძალიან სერიოზული სტიქია კახეთში, რომელმაც პრაქტიკულად გაანადგურა ნახევარზე მეტი ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა, პრაქტიკულად თავიდან აშენდა იქ ბევრ რეგიონებში ქსელი, მას შემდეგ გამოსწორდა, თუმცა იმის გამო რომ კომპანია დღემდე იმყოფება გაკოტრების რეჟიმში და არ აქვს საშუალება რომ ინვესტირება მოახდინოს ქსელში, მაინც პრობლემურ კომპანიად რჩება და ჩვენ იმედი გვაქვს, რაც მოხდება კომპანიის ასე თქვა გამოსწორება, ფინანსური მდგომარეობის გამოსწორება, თუნდაც ინვესტორის, ახალი ინვესტორის შემოხვდის სახით. კახეთიც დაადგება პროგრესის გზას და მიწოდების სამმედობა ბევრად გაიზრდება. ბატონ გიორგი, რამდენადაც მე მახსოვს, როცა ჩვენ პრესას და ასე ვთქვათ მედია საშუალებებში გავრცელებულ ინფორმაციას ვაანალიზებდით, თითქოს საუბარი იყო ჰარვესზე, რომელიც გამოწეული იყო რაღაც მეთოდოლოგიური ცვლილებებით. ამის შესახებაც თუ შეიძლება ორი ოდეც იტყვით. დიახ, რამოდენიმე დღის წინ გავრცელდა მართლაც მედიით ინფორმაცია, რომ თითქოს და კომპანიებში რეალურად გაუარეს და სიტუაცია, ეს არ შეესაბამება სიმართლეს. შეცდომა დაშვებული იყო იმის გამო, რომ ამ მედია საშუალებებში მიწოდებული ინფორმაციები წლების მიხედვით ეყრდნობოდა სხვადასხვა მეთოდით დათვლილ ასე თქვა სტატისტიკას და ციფრებს, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ მოახდინეთ ამაზე რეაგირება, მივაწოდეთ უკვე გასწორებული ინფორმაცია და ის მედია საშუალებაც თავის მხრივ ასე თქვა გამოთქვა მზაობა რომ შეცვლის გამოქვეყნებული ინფორმაციას, რადგანაც მათაც დაინახეს რომ რეალობა არის უსხვანაირი და რეალურად გვაქვს ძალიან კარგი პროგრესი და მივიდივართ გამარჯობესებისკენ. ძალიან დიდი მადლობა ჩემი ადრით აღნიშნულ საკითხზე. კითხვები აღარ უნდა გაჩნდეს, მაგრამ თუ გაჩნდება, რა თქმა უნდა, კომისია და კომისიის აპარატი მზად არის ნებისმიერ შეკითხვას უპასუხოს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი ფანკას, მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.